იმ ხალხში მე დავინახე, რომ იმათ ძალიან უყვართ ქრისტე. ის ვიდეო გაიჩნდა, ბარამიძე რო ეკლესიას ანგრევდა. და მეთქი, დე ეს მინდა გამოვიდე. ძალიან უყვართ ქრისტე. მეც მინდა რომ ეკლესიების ნგრევა შემეძლოს ტრაქტორით და მაგაში ფულს მიხდიდნენ. ძალიან უყვართ მღვდელი, ძალიან უყვართ ეკლესია. როგორც იოანე დამასკელი წერდა, სული წმინდა რომ სიცხეში გამოაგარეთ, იმე ვარ იმე. ძალიან უყვართ ქრისტე. ძალიან უყვართ ქრისტე, ძალიან უყვართ მღვდელი, ძალიან უყვართ ეკლესია. სად არის საპატრიარქო? ნუ თუ შეიძლება ისე ითქვას, გავათეთრე მათი სახელი, რომელსაც ესენი უფუჭებდნენ ეკლესიასთან ერთად. არ გვინდა მეგობრებო!